მოგესალმებით ყველას, მე ვარ თეზნო. დღეს ამ ვიდეოში განვიხილავ ერთ საინტერესო სკრიპტს, რომელიც არის სერვერზე მინის დადება. მაშ ასე დავიწყოთ. იმისათვის რომ ვიყიდოთ მინა, ანუ ავიღოთ, უნდა დავწეროთ მინ 1. ჩვენ ავიღეთ ერთი ტიპის მინა და შემდეგ დავწეროთ, ისევ შეგვიძლიათ მეორე ტიპის მინა ავიღოთ კიდევ და მინა ნელი. როგორც ჩანს ჩვენ ორი მინა გვაქვს აღებული, მინეს. Ну, ამით ნახულობთ თუ რა ტიპის მინები გვაქვს. Ну, სახელებს თქვენ თვითონ ჩასვავთ. Რა თქმა უნდა, თქვენ დაარქვით ამ მინებს სახელი. დაყენება არის შემდეგნაირად. Убралот дахли хази, send და ვაყენებთ მინა 1-ს და თქვათ მინა 2-ს. Ну, ეხა მე მაგნეს ჩავჭდები. გამოვივლი და ნახავთ თუ როგორ აუფიქტები მინებზე. როგორც ხედავთ, წინ არის ორი მინა. Ну, ეს მინები აფეთქდა. ამით ეს ვიდეო მიმოხილვა დასრულდა და დაელოდეთ შემდეგ მიმოხილვებს.